Koalitsiya ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ალეკო ელისაშვილი აცხადებს, რომ სპეციალური საგამოძიებო სამსახური მეხუთე თვეა უშედეგო დაწარმოებს გამოძიებას მის სისტემის ფაქტზე. ამ ხნის განმავლობაში კი არც ერთი პოლიციელის ბრალეულობა არ გამოკვეთილა. ელისაშვილმა ბრიფინგი სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან გამართა და კონკრეტული სამართალდამცავის სურათები წარადგინა, რომელიც მისივე თქმით კრიმინალური პოლიციის ერთ-ერთი მაღალჩინოსანია. პოლიტიკოსის განცხადებით სწორედ ის მონაწილეობდა მის ანგარიშზორებაში. მართალია, თავს იდებილებს ეს საგამოძიებო სამსახური და ვითომ ტყემალზე არიან და ვითომ ვერაფერი ვერ დაადგინეს. წარმოიდგინეთ, მოქმედი პოლიციელები ვითომ ვერ დაადგინეს, ვინ იყვნენ. მე გავარკვიე ერთ-ერთი მათგანი, ეს მაწვილია, ეს ჯიგარი, კაი ნაჭამ ნასვამი პოლიციელი გახლავთ, ზაქრო ჩოხელი, ხაშურის პოლიციის უფროსის ყოფილი მოადგილე, ამჟამად კი ის არის კრიმინალური პოლიციის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი. სწორედ ეს ზაქრო ჩოხელი იყო ერთ-ერთი, ვინც კადრებში ჩანს, როგორ მირწყავს. ეს არის ძალიან ძიმე დანაშაული სინამდვილეში და ამ მასალას კი მივაწვით ამ საცოდაობა სტრუქტურას და ვეტყვით, მაგრამ აფერი იმედი არ მაქვს, რომ ვინმეს რამე ბრალს წარუდგენენ, მაგრამ ზაქრო ჩოხელს აი ჯიგარს მინდა მიმართო და უთხრა, აუცილებლად მოგიწევს კანონის წინაშე ძალიან მკაცრად პასუხისგება.